26 აპრილს ცაზე ნამდვილი მაგიური დერეფანი იხსნება. სილამაზისა და სიყვარულის პლანეტა ვენერა, რომელიც ახლა ჩვენს ნიშანშია და განსაკუთრებით გვანებივრებს, ჰარმონიულ კავშირს ამყარებს შთაგონების პლანეტა ნეპტუნთან. ტყუპებო, ეს არის დღე, როცა საზღვრები რეალობასა და ფანტაზიას შორის იშლება. რას მოიტანს ეს კოსმიური შერწყმა? თუ რამეს ქმნით, წერთ, ხატავთ, სოციალური მედიისთვის კონტენტს ამზადებთ, თუ უბრალოდ კრეატიული იდეები გაწუხებთ, დღეს თქვენი შთაგონება პიკზეა. დღეს სამყარო უფრო ლამაზი, ფერადი და იმედიანი მოგეჩვენებათ. გამოიყენეთ ეს განწყობა საკუთარი თავის და სხვების გასამხნევებლად. ვენერა ტყუპებში საუბარს აღმერთებს, ნეპტუნი კი მას მაგიას მატებს. იდეალური დროა გულწრფელი და ლამაზი აღიარებებისთვის. ეს არის სწრაფი, მაგრამ ძალიან ნატიფი ენერგია. პიკი, 26 აპრილი, დღე, როცა ინტუიცია და მხატვრული ხედვა ყველაზე მძაფრია. გავლენა იგრძნობა დაახლოებით 2-3 დღე, 25 აპრილიდან 27 აპრილამდე. ამ დღეებში დაწყებული შემოქმედებითი პროექტები ან გაჩენილი ოცნებები მომდევნო რამდენიმე კვირის განმავლობაში მოგცემთ მოტივაციას. მთავარი რჩევა: დღეს ნუ ეცდებით იყოთ მეტად რაციონალურები და მიწაზე დაშვებულები. მიეცით თქვენს ფანტაზიას უფლება, ყველაზე გიჟურ იდეებამდე მიგიყვანოთ. იოცნებეთ, დღეს ყველაფერი შესაძლებელია. ტყუპებო, თქვენ რაზე ოცნებობთ დღეს ყველაზე ხმამაღლა? გაგვიზიარეთ ერთი სიტყვით კომენტარებში.